დღეს ნამდვილი შეჯიბრი დაიწყო. მე ნამდვილ შეძახი უკვე როდესაც წრიულ ავტოდრომს ციგლის ბოლისათვის განკუთვნილ ავტოდრომს გაცდები. ეს არის რალის ავტოსპორტის ერთ-ერთი ნაირსახეობა, აღმართის დაძლევა, სამთორბოლა, ასეთი სახელწოდება გამრუბლოს, მე საინტერესოა. დაახლოებით 25-მა ეკიპაჟმა მოიყარა თავი, სხვადასხვა რომლებიც განაწილდნენ სხვადასხვა კლასებში ძრავის კუბატურის მიხედვით. პირველი უნდა ყოფილიყო ჩვენს მეზობლად სომხეთში სამწუხარო ცნობილი მოვლენების გამო იქ გადაიდო ეს ეტაპი და ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ჩვენთვის პირველი ეტაპი. საკმაოდ მომზადებულები არიან მრბოლელები და რაც თავარია, მე ძალიან სიამოვნებს, რომ ვიმყოფები თიანეთში, არაჩვეულებრივ ადგილზე, ღულელებში, საბადურის ტყეში და რაც ჩვენ აქ შეჯიბრის ჩატარება დავიწყეთ, მომრავლ და სოციალურ ქსელში ზამთარში ამოსვლა და ამ დათოვლილი საბადურის ტყის გადაღება და ზაფხულში ამ არაჩვეულებრივი ლანდშაფტის გადაღება და ხუმრობა ეგეთ იყოს და ტურისტული ტურიზმმაც ნელ-ნელა მოიმატა, ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ ავტოსპორტი ნელ-ნელა დგება ტურიზმის სამსახურშიც. მიაფორს ლუკოილის გუნდში ვართ დათა ქაჯაია და მე და ვეცდებით, რომ გუნდის სახელი არ შევარცხინოთ არა მარტო საქართველოს ჩემპიონატში, არამედ კავკასიის ჩემპიონატში. ჩვენი გუნდისთვის არის პირველი ეტაპი და წინ კიდე ორი ასვლა გვაქვს და ნახოთ შედეგები, ჯერ ნაადრევე შედეგებზე საუბარი, ნახოთ რა შედეგებს დავდეთ. მიუხედავად იმისა, რომ ეს ჩემთვის არის ახალი ავტომობილი, ფაქტურად ვერ მოვერგე ჯერ და ალბათ 1-2 შეჯიბრი მაინც მჭირდება, რომ კონდიციამდე მივიყვანო. როგორც იქნა გვეღირსა აღმართის დაძლევის ეტაპი, მოგეხსენებათ, გამოდივარ 1-6 კლასში მიაფორს ლუკოილის სახელით. ვიმყოფებით ღულელებში, ავიარეთ უკვე ორი ავლა, ეს იყო ანუ ვარჯიშის ავლები. როგორც ხედავთ, საკმაოდ რთული პირობები, ამინდის რთული პირობები გვაქვს. ნაწილი გზის ამშალია, ნაწილი სველია და ძალიან რთულია ამ პირობებში საბურავების შერჩევა, მაგრამ ვცდილობთ ყველანაირად ჩვენი მაქსიმუმი გავაკეთოთ და ამის დანარჩენი ვეცდები, რომ ჩემ კლასში გავიმარჯვო და მონაწილეობას ვიღებ აგერ მიაფორს ლუკოილის სახელით. აქვე მინდა მადლობა გადაუხადო ორივეს გოჩიდგომისთვის. წელს იქნება 5 ეტაპი აღმართის დაძლევაში და რა თქმა უნდა ყველა ეტაპში მივიღებთ მონაწილეობას და შევეცდებით მაქსიმალურ პოზიციებზე ავიდეთ.
მწვრთნელები საბადურების დღეს გზის მონაკვეთზე ჩატარდა ტრადიციული რბოლა, რომელიც ყოველ წელს იმართება გზის მონაკვეთზე. ეს არის საქართველოს ჩემპიონატი აღმართის დაძლევაში. დღეს უკვე მე-6-ე ტარდება რიგით 6 წლის განმავლობაში მიმდინარეობს ეს რბოლები ამ ტერიტორიაზე. 9 ჯგუფიდან გამოვლინდა გამარჯვებულები უკვე. ეხლა დავიწყებთ ჩვენ დაჯილდოების ცერემონიალს. დღევანდელი დღე საკმაოდ მშვიდობიანად ჩამთავრდა, ასე ვიტყვი, იმის მიუხედავად, რომ ქონდა გარკვეული ექსესი, ერთი რბოლელი გამოეთიჩა რბოლას ავტომობილის დაზიანების გამო. შემდეგ ეტაპი გამართება ივნისის თვეში, შემდეგ რბოლა იგეგმება ანაგა სიგნალის გზის მონაკვეთზე. ეს უკვე იქნება საერთაშორისო რანგის ღონისძიება საქართველოს ჩემპიონატთან ერთად, ეს იქნება კავკასიის თასის ჩათვლა, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ არა მარტო ქართველი რბოლელები, არამედ ჩვენი ქვეყნის სტუმრები მეზობელი ქვეყნებიდან. პირველ რიგში მინდა მიულოცო დღევანდელ ღონისძიების ორგანიზატორებს, მონაწილეებს. საკმაოდ საინტერესო დაძაბული შეჯიბრი გამოვიდა. მია ფორს ლუკოილისთვის ეს იყო დებიუტი. სასიხარულოა, რომ პირველ მეორე ადგილზე გავიდნენ ჩვენი რბოლელები. რა თქმა უნდა, ეს ამას ველოდებოდი ჩვენ ამ შედეგს. და აქვე მინდა აღნიშნო, რომ დღევანდელი შეჯიბრი არის, ასე ვთქვათ, რეპეტიცია კავკასიის თასის, რომელიც ეტაპები სასონხეთში განვითარებული მოვლენების და გამო გადაიდო ცოტათი, მაგრამ უახლოეს მომავალში უკვე ველოდებით, რომ პირველი ეტაპი გაიმართება. მია ფორს ლუკოილის გუნდი, ისევე როგორც დღეს, ორი რბოლელით იქნება წარმოდგენილი, დათა ქაჯაია და ზურა ბეჟაშვილი მიიღებენ მონაწილეობას. რა თქმა უნდა, იქაც როგორც დღეს ველოდებით საუკეთესო შედეგებს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემა ავტორბოლას და ჩვენ დღევანდელი სტუმარი არის ეს Mercedes GT Sporti. სათუ როგორ ტესტირებას ჩაუტარებთ, თქვენ ამას სულ ცოტა ხანში მიხვდებით. ნიკოკება ხილაკით, ხმაგესმით, გასაღები არ გჭირდება ფაქტიურად, დრაივი და წავედით. ოჰო, იძურის ასე იგი, როგორც ნამდვილი სუპერკარი. ესე იგი, რა თქმა უნდა, ამ ავტომობილს ჩვენ ახლა დასაწუნ რაღაცებს მე არ დაუწევ ამას ძებნას. ეს არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ჩემი ყველაზე საყვარელი ავტომობილი. ძალიან ხისტია ეს მანქანა. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის სპორტკარი. ფეს იმასაც კი გრძნობს დახაზულ წვეტილ ხას, ესე იგი ყველაფერი ძალიან მაგრად იგრძნობა, ყოველი კენჭიც. ნუ ხა ჩვენ მივდივართ, ეს არის C-ზე გვიყენია კომფორტ რეჟიმი კომფორტითაც კი ოდნავ ხისტია ეს ავტომობილი. Ну, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ გადავთავთ, არის სპორტი, არის სპორტ პლუსი, ну, რეისი არის, ტრასის რეჟიმი, ანუ კომფორტული. და გეტყვით, აქვე ხილაკი გვაქვს, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამორთოთ. ამის გამორთვა რას ნიშნავს? ესე იგი, ну, ჯერ ერთი ეკონომია და კომფორტული სიარული, შემდეგ უკვე ავტომობილი ოდესაც ჩუქნიშანზე ჩერდება, ის ქრება და ეკონომიას, რა თქმა უნდა, გაკეთებინებთ. ეს უკვე დიდი ხანია უკვე Mercedes-მა შეიმუშავა და აქ
ვილაკი მაღუჩის. ახლა ვაკეთებთ ტესტს. და თუ რა ტესტს ამას ჩვენი მაყურებელი სულ ცოტა ხანში გაიგებს. ჩავასხის სხვა ბენზინ გასამართად გულზე. ჩვეულებრივი სუპერი, რა თქმა უნდა, არ ვიტყვი რომელ ბენზინ გასამართზე და მინდა რომ ესე შევადა რომ ექტო 100. ამიტომ მართლა ლეგენდები დადის. მე ჩემანქანაში ვასხავ ექტო 100 და სპეციალურად ძალიან მაყოფილი ვარ. ნელსულაზე ეკონომიას მაძლევს, ანუ ცოტა სწავს და სწრაფს სულაზე კიდე რა თქმა უნდა გაწევა მოიმატა. AMG GT-ის მონაცემებით გაინტერესებთ, ну ეს არის ესე არის სპორტი და ну ალბათ საუნდსაც ნიშნავს მითხა გითხრათ, იმიტომ რომ ეს არის მაღუჩის ხმა და მაღუჩის ხმა როდესაც შემოდის და უფრო გაძლიერებულად არის ხმა ამანქანის ერთ-ერთი კოზირია. ეს არის 4 ლიტრიანი ბიტურბო 2-მაგი ტურბინით. აქვე გეტყვით რომ ძრავი რა თქმა უნდა კაპოტს ხედავთ, აი ძალიან გრძელია, თავიდან შეჩვევა გიჭირს. არა, კაპოტის შუა გულში არის ძრავი განთავსებული, კოლოფი რა თქმა უნდა არის უკან, ნუ ეს ბალანსისთვის იდეალური ავტომობილია. ზუსტად იგივეა ფაქტიურად, რაც არის SLS-ში. SLS-ი ალბათ იცით, ფულვინგის ფრთებით ავტომობილი. ფაქტიურად იგივე კონფიგურაცია აქვს ამანქანას. და 510 წენის ძალა. ნუ ეს არის სტოკი ქარხნული, ამას არაფერი არ აქვს დამატებული. ალბათ 470-480 წენს ვარაუდობენ საბურავზე. ხო. აი გესმით ალბათ როგორი ცხოველია პატარა გაზის მიცემა და მარტო თქვენ დაიმუხტებით ხალხის თვალით როგორ გიყურებენ, როგორი ეფექტურია ეს მანქანა უკვე ქალაქში. მე მართლა მაინტერესებს ახლა თვითონ უკანა მხარეც მიაქვს და მოიდგინეთ რა ძალა აქვს ამ ავტომობილს. მონიტორი უკვე თანამედროვე ავტომობილებს რა თქმა უნდა ყველას აქვს. აუდიო სისტემაზე თან მითუმეტეს ესეთ პატარა კუპეში რა თქმა უნდა ძალიან სერიოზული გვაქვს არის 8 ცალი Bose-ის აუდიო სისტემა. ათი ისეთია მეშინია ცირი რამეს არ წავარტყავთ. სუპერის საწოვი ასხია. ნახოთ რამდენს სტადებს სუპერზე და შემდეგ უკვე ჩავასხათ ექტო 100 და ნახოთ რა ხოვობა გვექნება. კი, სადაც როგორი და მე ექტო 100. კარგი, ნიკა მოგვიტანს ახლა ჩვენ საწოვს. ქოვასის და უკვე მე შენთან ერთად გავიაროთ. კარგი, დავიწყოთ.
621.9, ანუ თითქმის 22 ცხენი. 622 ცხენი საბურავდა, კი, ეს შედეგი ძალიან ძალიან სერიოზული შედეგი არის იმის გათვალისწინებით, რომ არ გვიხვარია არც JB4 და არც მეთანოლის სისტემა. ეს არის მხოლოდ ექტოაზზე და მხოლოდ ძრავის კომპიუტერის პროგრამით, რაც ჩვენი. და აი მაყურებელს რა უხსნათ, საბურავზე როგორც ვიცი 520. კი, აქვს სტოქს რომ ეცა. ჩვენ სტენდზე რამდენი M5-ი გავტესეთ, 520 პარგლებში აჩვენებენ სტანდარტ. ხო, იმიტომ რომ მონაცემში უწერია 550, 560 დაახლოებით. ახლა მივიღეთ დაახლოებით 700 რამდენი? აა, ახლა გვაქვს ძრავში 740, 745, 745. ალბათ. და ეს რისი ამსახურება არის? ახლა ესეც ექტოასის დამსახურება. ამანქანაში ვიცით რა რაღაცა პატარა შარები ვიცით. კი, აქ ანუ ჩვენი მხრიდან არის გაკეთებული ანუ ეს პროექტი და დანასტროიკებულია ესე ვთქვათ ძრავის კომპიუტერი, გამშვების სისტემა, შემშვების სისტემა და რა თქმა უნდა ამ შედეგის მიღება შეუძლებელი ექტოასის საწვავის დახმარებით, იმიტომ რომ ადრე იგივე ცხენი როგორც აღნიშნე შეგვეძლო მხოლოდ მეთანოლის შეშფურებით მიგვეყო და ახლა ანუ ამისთვის აღარ გვჭირდება ეთანოლი და მეთანოლის შეშფურება, მხოლოდ ექტოასის საშუალებით შეგვიძლია მივიღოთ იგივე ცხენი. აა, ძალიან მაგარია. და შენ უკვე იცი რა მანქანა მოგიყვანე? AMG GT Mercedes-ი. ჩვენი ტესტი და შედეგი იქნება ქარხნულ მანქანაზე, იმიტომ რომ ქარხნულზე და აქაც მინდა მაყურებელს კიდე ერთხელ შევახსენო, მე წაგან აღნიშნე რომ მე მისგებ შეულებრივი სუპერ. და შემდეგ უკვე ექტოასიც, ანუ ორივე სხვაობა რო გავიროთ. ეს კაი შედეგია, მე მაყურებელი ვარ. ასე ვთქვათ, რაც იყო ექტოასზე,
ამოვიღეთ 487 ცხენი საბურავს. ანუ რამდენი იყო? ანუ 67, 467. დაახლოებით 20 ცხენი საბურავზეა მატება ხოლო საწვავის ცვლილებით რა. და საბურავზე 20 ცხენი ეს მე მაგალითად. მოდი უფრო მაყურებელმაც გაიგოს. ფლიანობაში დაახლოებით რამდენი? ფლიანობაში დაახლოებით შეგვიძლია ამ მანქანაზე ვივარაუდოთ, რომ 20 ცხენი არის, სადღაც 28. 28 ცხენი. ну 30-მდე, მაგრამ 28 დეტალურად აი შესანიშნავია. ყველა ჩვენი მოლოდინს გადააჭარბა ამ შედეგმა მომიტანეს. აი მე ვამბობდი, მე მომწონს. მე ჩემ მანქანაზე გამოვცადე და რა თქმა უნდა გამოყფილი ვარ. ოღონდ მე რა თქმა უნდა გადავ მოიმატა, მე უფრო იმით ვარ გამოყფილი რომ ნელა სიარულის დროს მანქანა მიწოს, დაკლებს ეკონომიური გახდა. ამ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი მაყურებელი ამას მოწევა იტაცებს. ხო და რა თქმა უნდა გამარჯვე შედეგმა რა სიტყვა. კიდე ნამდვილად შესანიშნავი შედეგია. და მოდი აბა უსურო ჩვენს მაყურებელსაც ურჩიოთ, რომ რა თქმა უნდა ეს არის წარმო. კი, არა, მარტო საწვავისთვის ამხელა შედეგი რა თქმა უნდა არ ველოდით რა. ჩვენ ხო არ გამოგვიწვია არც ფილტრი. არა, არაფერი. ასრულიად ქარხნა ავტომობილზეც კი იძლევა, ანუ შედეგს რა. კარგია. აგემშვიდობებით, ნოდა. კი ბატონო, დიდი მადლობა. ჩვენ ვიყავით ესე იგი ესა GT Performance-ი და ამჩვიდობოთ ნიკასაც. მადლობა თქვენ ყოველის გული და სული და მოდი მე დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებელი ამ პროექტის გაიწონისნებ და შევხვდებით უკვე მანქანებს მოგიყვან მე როგორი რაღაცა. კი, აი ესე გავდეს. აბროი. დროებით დაგემშვიდობთ, ალბათ უბრალოდ ერთი კვირით. კარგად, დავით.